უარესთაშორის ასე აფასებს Freedom House-ი საქართველოს ერთად ოკუპირებულ რეგიონს. Სამხრეთ ოსეთი ტიბეტსა და დასავლეთ საჰარასთან ერთად იმ ტერიტორიებს შორის მოხვდა, სადაც სისტემატურად ირღვევა ადამიანის უფლებები. Ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაცია მიიჩნევს, რომ პოლიტიკური უფლებების დარღვევისა და სამოქალაქო თავისუფლების შეზღუდვის კუთხით ვითარება ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში არჩევნების დროს გაუარესდა. გაყალბებული არჩევნებისა და ადამიანის უფლებების უხეში დარღვევების გამო ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი ავტორიტეტული უფლებადამცველი ორგანიზაციის კრიტიკულ ანგარიშში მოხვდა. თავისუფლების დაბალი და რეპრესიების მაღალი მაჩვენებლით რეგიონი ცივილიზებული სამყაროს შეშფოთების საგნად რჩება. არის ნუ მოკლედ აბსოლუტურად კანონი არ კანონობდა განსაკუთრებით კოკოვეთის პერიოდში. ეხლა არ არის დახვეწილი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მაშინ სულ სხვა მდგომარეობა იყო, ეს კლასიკური პატარა დიქტატურა. და ესე იგი ყოველთვის გამარჯვებული იყო კანონის თვალსაზრისით კოკოიტის კლანის წარმომადგენელი. ოკუპირებულ რეგიონში არსებულ ვითარებას ხელისუფლება რუსეთის მმართველობას უკავშირებს. ლაშა თორდია ფიქრობს, რომ საერთაშორისო ორგანიზაციის ანგარიშში ასახული ვითარება მანამდე არ მოგვარდება, ვიდრე ტერიტორია საქართველოს შემადგენლობაში არ დაბრუნდება. Ასაკური არ არის ეს შეფასება მდგომარეობის, რომელიც არის სამხრეთ ოსეთში, ვინაიდან მმართველობის ფორმა არის მხოლოდ მიმართული დაშინებისკენ, ძარცვისკენ, ადამიანის მოყდინებისკენ და ასე შემდეგ. რა ფორმაზეც, რის საფუძველზეც დგას ზოგადად რუსეთის ფედერაციის მმართველობა ამათოემ რეგიონებში. Eksperti Archil Gegeshidze ფიქრობს, რომ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში დასავლეთის კრიტიკა ნაკლებად აღელვებთ. Თუმცა დარწმუნებულია, რომ მსგავსი ანგარიშები ოკუპირებული რეგიონის არაღიარების პოლიტიკას კიდევ უფრო გაამყარებს. Human Rights Watch-ის ეს დასკვნა ფიქრობ გაამყარებს მოსაზრებას საერთაშორისო თანამეგობრობაში იმის თაობაზე, რომ საქართველოში არსებულ კონფლიქტურ ზონებში სამართლებრივი სივრცე არის დეფექტური. Freedom House-ის ოფიციალურ ვებგვერდზე მთავარ სტატიაში ნათქვამია, რომ საქართველო და უკრაინა იმ ქვეყნებს შორისაა, სადაც დემოკრატიულ პროცესებზე დაკვირვება გრძელდება. საერთაშორისო ორგანიზაცია დასკვნას არჩევნების შემდეგ გააკეთებს.